აი ასეთი აივსო ეს ჩვენი ქვეყანა ამისთან და ყალბი იმებით. და ღამღამობით დადიოდნენ ეს მანქანები შუაღამეზე და იჭერდნენ ხალხს. Ну ეს ყველაფერი კინოებშიც ყველაფერში არის აღწერილი ძალიან კარგად, მე უკვე არ გავაგრძელებ, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ კომუნისტები იყვნენ უფრო ადამიანურები და იყვნენ უფრო მკაცრები და იყვნენ კიდე პლუს კარიერისტები, რომელსაც კარგი და ცუდი არ არსებობდა, თავის კარიერა გააკეთებინა. ამისთვის კარიერა რო გააკეთებინა, ყველაფერზე მიდიოდნენ, განსაკუთრებით თუ იჯდნენ ისეთ ადგილზე, მაგაზე იყო დამოკიდებული ეს. და ვინც მაღალ პოსტზე იჯდა, იმას ჰქონდა საშუალება პირადი მტრები გაენადგურებინათ პირველ რიგში, რაც ბერიამ გააკეთა საქართველოში ძალიან მაგრად. და თქვენ იცით, რომ იმისი, ასე იგი, ბრძანებით ძალიან ბევრი განათლებული ხალხი, ინტელიგენცია, დიდი მეცნიერები, დიდი დაიღუპენ იმის გამო, რომ ბერიას არ მოსწონდა. Ну ახლა გვარები ყველაფერი მე ბევრი ვიცი, მაგრამ ახლა არ მინდა იმას ჩავწვდე, მაგრამ უბრალო რამის გულისთვის ხალხს იჭერდნენ და ხვრედნენ, თუ ბერიას არ მოეწონებოდა. ასე იყო. ახლა ჩემ ოჯახზე რო ვთქვა, მამა ჩემი გრიგოლ ჯავახიძე დაიბადა 1903 წელს სოფელ ნიკორწმინდაში, ამბროლორის რაიონის სოფელ ნიკორწმინდაში. უბრალო გლეხის ოჯახში, ოღონდ თავისუფალი გლეხის ოჯახში. ჯავახიძეები საერთოდ ჩვენი გვარი მეტყველებს იმაზე, რომ წარსულში ალბათ ჩვენ ვიყავით მესხი ჯავახეთიდან, იმიტომ რომ ჯავახიძე, ჯავახიშვილი ნიშნავს, რომ ფესვები უნდა ყოფილიყო იქ და ეგრეც იყო. და მერე, ესე იგი, ჩვენი წინაპრები რამდენიმე ასი წლის წინ გადასახლდნენ რაჭაში და უკვე რაჭველები გახდნენ. უკვე აღარავის ახსოვდა, როდის ორი ძმა მისულენ ნიკორწმინდაში და იქ, ესე იგი, დასახლდნენ და გამრავლდნენ. ბაბუაჩემი იყო არაჩვეულებრივი კარგი მდურგალი, ცნობილი თელ ნიკორწმინდაში, რაჭაში და დასავლეთში დადიოდნენ მოსაგებში, ზამთარში დადიოდნენ მოსაგებში, ეგრეც წოდებული. ბაბუაჩემი დადიოდა იქ. ბაბუაჩემს ჰყავდა სამი ვაჟიშვილი და ერთი ქალიშვილი. ჩემი მამაჩემი იყო ოჯახში მესამე იყო. უფროსი ძმა ჰყავდა კონსტანტინე, მერე იმის და ჰყავდა ლუბა, მერე იყო მამაჩემი გრიგოლი, გრიშას ეძახდნენ და მერე იყო მამიდაჩემი, то есть მერე იყო კიდევ ბიძაჩემი ნიკოლოზ ჯავახიძე, რომელიც ცნობილი იყო საქართველოში, ცეკავშირში მუშაობდა, იყო ახლო მეგობარი ჟავანაძის. უყვარდა ჟავანაძის, ორივე ნავამრები მთელი ფრონტი ერთად არა, მაგრამ გაიარეს. ხო და ასეთი ოჯახი იყო. ბაბუაჩემი ხშირად დადიოდა დასავლეთში სამუშაოდ და იქ სადღაც წებელდაში ჰქონდა თავისი მეურნეობა კიდეც. მოვიდა 18 წელი, მზვინვარებდა, ეგრეთ წოდებული გრიპის, ეგრეთ გრიპი კი არა, გრიპი ეგრეთ წოდებული ისპანკა ჰქვიოდა, რომელმაც ათასობით წაიყო განადგურა ხალხი. ამ ისპანკით დაავადებული ბაბუაჩემი ავიდა ნიკორწმინდაში და ცოტა ხანში, ხო, ჩვენ პატარა ქოხი ჰქონდა, თუ როდის მე ჩემთან გამოვივით, ნახავთ, რომ ბაბუაჩემის მამას ჰყავდა სამი ვაჟიშვილი და ეს ბაბუაჩემი იყო იქ მეორე იმ სამ ვაჟიშვილს და როდესაც ცოლი მოიყვანა გამოეყო იმას, პატარა ქოხი დადგა, ეს ქოხი იყო იყიდა, ეს ქოხი იმაში, დუქნებს ქვიათ ჩვენ ცენს, იქ იყიდა პატარა მაღაზია ისეთი, აი ერთი თვალი, ორი თვალი მაღაზია რო იქნება რაღაც პატარა. ის იყიდა იმისთვის, რომ სანამ სახლს დავდგავო, ამაში დროებით ვიცხოვრებ ჩემ ოჯახთან ერთად. დასახლდა იმაში და ქვეყნის მოიტანა მასალა. ჩვენთან მაშინ თელა ეშვებოდა ტყეებში ბევრი, თელისგან აშენებდნენ ხის სახლებს. ქვედა სართულს აკეთებდნენ ქვითკირით, მერე ხის სახლი. აივსო თურმე ჩვენი სახლი მასალით და ამ დროს ბაბუაჩემი გარდაიცვალა ისპანკით. ბებიაჩემის კისერზე დარჩა სამი ვაჟიშვილი და ერთი ქალიშვილი გაზა ამ პატარა ქოხში. ეს ქოხი რა არის? Ну დაახლოებით იქნება ასე ალბათ 12-14 კვადრატული მეტრი ერთი ოთახი. მეორე ოთახი პატარა ისეთი, რომელსაც ქვია იმისი, რა ქვია, შუა ცეცხლი, სადაც ანთებდნენ, იქ ცხოვრება არ შეიძლებოდა, იქ ჯაჭვზე იყო ჩამოკიდებული ქვაბი რაღაცა და იქ პირდაპირ
ცეცხლის პირას კეზე აცხობდნენ მასალა კი ჩანს და საჭმას აკეთებდნენ. ამ პატარა ერთვალ ოთახში ფაქტიურად ბებიაჩემმა გაზარდა ეს 4 შვილი. ასეთი ჰქონდა. ნუ ბებიაჩემის გადმოცემით ვიცი მე რომ მამაჩემი გამოირჩეოდა იმით რომ არაჩვეულებრივ ნიჭიერი იყო. ძალიან კარგად სწავლობდა, ძალიან ბევრს კითხულობდა. სადა რასაც კი შევიდა კარგ წასაკით, სულ კითხულობდა და ვინაიდან მაშინ სანთელი და შუქი არ იყო და დღისით არ უნდა სკოლაში გეულა, უნდა გემუშავა, არ იყო იმის ფუფუნება, რომ ესე ასე ჩართეს შუქი და ისწავლე რამე. ცეცხლის შუქზე კითხულობდა, ან შუა ცეცხლის შუქზე კითხულობდა და გაიფუჭა ესე იგი თვალები და გაიფუჭა იმ გაგებით, რომ მერე სულ ატარებდა სათვალეს. აი ასე გამოირჩეოდა ამიტი. Ну, мамаჩემა დაამთავრა. ხო. სწავლობდა გიმნაზიაში მამაჩემი. გიმნაზია იყო სოფელ ჭელიაღელეში. ისეთი გიმნაზია იყო, ისეთი მაგარი რომ მე შინა ძალიან შორს შორს გამოვიდა. არ გამოვიდა ეს. ხო, რო იქ ესე იგი ძალიან კაც ცოდნას აძლევდა. მე რო იქ ცხოვრობდი ომის დროს, ნიკოზმინდაში. ჩემს მეტმა თითქმის არავინ არ იცოდა რუსულიანად. რუსული არ იცოდნენ. რუსული იცოდნენ მხოლოდ იმათ, ვინ ჯარში წავიდოდა და იქ გაივლიდა იმ სამხედრო იმას მოიხდიდა, დაბრუნდებოდა უკვე რუსული იცოდა და იმიტომ რომ არ იცოდნენ. სოფელი იყო ისეთი, სულ ქართულად ლაპარაკობდა ყველა რასაკვირველი. რუსული ენის ცოდნე, მე ვიყავი ერთი, მე მგონია თელ სოფელში ნაშა, ჩემ სოფელში. არა, მარტო მე არ ვიყავი, ნიკოლსმინდა დიდი სოფელი რა თქმა. არა. მოკლედ ეს мама რო გარდაიცვალა мамаჩემს. გაუჭირდა ძალიან ოჯახს. ბებიაჩემა ეს მასალა რაც იყო მოტანილი, ყველაფერი გააყიდა ნელ-ნელა. და мамаჩემი სახლიდან გაეპარა. იფიქრა რომ წავიდა იმუშაო. გადავიდა საწალიკე, ჩვენ საწალიკე ახლა ხო იცით, რაჯის ქედს ეძახიან ჩვენთან საწალიკე. გადავიდა იქით მეორე მხარეს, ჩავიდა ჭიათურაში, სადაც იქვე ან ჯავახიძე და გადასულები იქ საცხოვრება, ჩვენი შტო ჯავახიძეების. იქ ნახა ერთ-ერთი ბოლშევიკი, ისეც ბოლშევიკი იყო ვიღაცა, მანამდე მამაჩემი არ სიცოდა ეს ბოლშევიკები, მენშევიკები ვინ იყო ნახა. ნიკორწმინდაში დაბადებული გაზელი კაცი. მაშინ კომუნისტები ნიკორწმინდაში არ იყო. მივიდა ამ თავის ბიძასთან, იმან ძალიან კარგად მიიღო და მოაწყო ჭიათურის მაღაროში სამუშაოდ. აი იმისთვის, აი რომ მაღაროს რო თხრიან გადიან, პრახოჩიკი ხვიოდა ასე, ვინც აკეთებს ამას. რატო უყურეთ მას, თავდება? არა, თან ვაკონტროლებ. ხო, ხო, კარგი. ხო. ხო და მოკლედ დაიწყო იქ მუშაობა. ძალიან გამოიჩინა თავი როგორც მუშაობაში, ისე ყველაფერში, ძალიან აქტიური იყო მამაჩემი და როგორც აქტიური ახალგაზრდა მიიღეს კომკავშირში. მიიღეს კომკავშირში, გავიდა ცოტა დრო და აირჩიეს კომკავშირის მდივნად. ესე ქონდა იმასეთი ესე იგი მიდრეკილება კომკავშირი მუშაობისგან. და ცოტა ხანში თბილისიდან მოვიდა ასეთი ცნობა, რომ ჩვენ გვინდა აქტიურ კომკავშირლებს, რომლებიც მომავალში პარტიულ მუშაობაზე მოიმუშაონ, აირჩიეთ ყველაზე აქტიური კომკავშირი, გამოგზავნეთ თბილისში და ეგრეთ წოდებულ კომუნისტურ უნივერსიტეტში ისინი მიიღებენ სათანადო განათლებას და სპეციალობას, აი პარტიული ხაზი. Ну, რა თქმა უნდა, ვინაიდან ის იყო იქ უკვე დივანი იყო იმედი კომკავშირის, იმ წუთში როგორც ერთ-ერთი პირველი მამაჩემი და რამდენიმე კაცი კიდე, არ ვიცი, 4 თუ 5 კაცი იყო, გაგზავნეს თბილისში. და თბილისში დაიწყო мамаჩემმა სწავლა და იქ გაიცნო დედაჩემი. დედაჩემი სოხუმში დაბადებული, სოხუმთან ახლოს, სირცხარი სოფელი ბადარა, ახალაბოდთან ახლოს. იქ იყო დედაჩემი იყო რუსი. ოღონდ თლათ რუსი არ იყო. დედაჩემს ყავდა мама რუსი და დედა უკრაინელი. ესე იგი ასეთი ორი სლავური ენის ქონდა. იმ სწავლის დროს გაიცნეს და აფხაზეთში როგორ აღმოჩნდა ეს ოჯახი? ანუ იქ ხო, აფხაზეთში მაგდენი გვაგდრო? კი. ნახდათ? კი. აფხაზეთში ეს ოჯახი აღმოჩნდა ასეთნაირად. ისინი აფხაზეთში ჩამოვიდნენ გასული საუკუნის ბოლოს. 1900-ში, 1800 წლის
ბოლო პერიოდში მოვიდნენ უკრაინიდან. უკრაინაში არის ესეთი ჩერნიგოვსკაი გუბერნია, ჩერნიგოვის გუბერნია. Да? Им ჩერნიგოვის გუბერნიის ერთ-ერთი სოფელი იყო. Даже махсовда им соплис ме им районе своей губернии да кидо районце поик. Ну и сар махсовс ахла зустат, магра иго ик шимшили иго идрос украинаши, магари шимшили иго да. Бевр махалха икидан айкир без гуда набади да цамовиден ткэс кавказийскен упро карги пиробебия, схоребис ро шимшили дар мокудебито да асобит халхи цамовида икидан ფეხით საქართველოსკენ ოღონ ფეხით კი არა იმათ ისინი თლატ ღარიბი ხალხი არისო იმ გაგებით რომ ცხენები ყავდათ ესე იგი ტაჩკები ყავდათ რუსებმა როიციანეს დროგი ჰქვია იმას იმითი წამოვიდნენ რამდენიმე ოჯახი წამოვიდნენ და თანდათან გზაში ჩერდებოდნენ ზოგიერთი გაჩერდა დაუშვათ კრასნოდარის ოლქი რო გაიარეს ი გაჩერდა ზოგი გაჩერდნენ აფხაზეთში ზოგი აგაიარეს და გადავიდნენ ციმბირკავკასიაში და ეგაჩერდა ეს ხალხი ვინც იქიდან მოდიოდა ბაბოჩემს მაშინ ცოლი არ ყავდა რომ წამოვიდა ბაბოჩემი იქიდან გზაში გაიცნო კიდო გასათხოვარი გოგო რომლის ოჯახი მოდიოდა იქიდან ის და გზაში მოელაპარაკა ამ გოგოს მამას რომ უთხრა რომ მე მინდა შევირთო ეს შენი ქალიშვილიო და იმის ბებიაჩემის მამა უკრაინელი რომელიც იყო ის გაჩერდა კრასნოდარში და იმას ყავდა, ესე იგი ბებიაჩემს ყავდა. ხუთი და და ორი ძმა, აი აფხაზ ოჯახი იყო. ესენი ყველა დარჩნენ კრასნოდარში. და ბებიაჩემი გაყვა ბაბუაჩემს და იმ საუკუნის ბოლოს ისინი ჩამოვიდნენ აფხაზეთში და დასახლდნენ ერთ სოფელში, რომელსაც ხედავთ ფსირცხა, ახლაც არის ეს სოფელი, ახალაფონთან ახლოს. და მოკლედ იქიდან დაიწყეს საუკუნე აქ ცხოვრება აფხაზეთში. მერე ცოტა ხანში გადმოვიდნენ იქ ბევრი ცხენები ყავდათ, ყველაფერი ამრავლებდნენ ცხენებს, ტყეშიც ტყეები იყო მუშაობდნენ და ფულს აკეთებდნენ, ნუ ფიზიკურად მუშაობდნენ, რა თქმა უნდა და მე ბაბუაჩემი თავის ოჯახთან ერთად 11 შვილი ეყოლათ ბებიაჩემს და ბაბუას, ნუ ეყოლა სულ მიყოლებით, მაშინ ახლა ეს არისო მოიშო რომ უცველი და რაღაც არისო მიღებული და ამ 11 შვილიდან მარტო 4 დარჩა. ამ ორი გოგოდან ყველაზე უფროსი იყო დედაჩემ. რომელიც კონკარშიში შევიდა, სოხუმში მიიღეს კონკარშიში და ისეც როგორც აქტიური კონკარშირი გაგზავნეს სასწავლებლად თბილისში ამ უნივერსიტეტში. და იქ გაიცნო მამაჩემ. დაქორწინდა ნესენი. მამაჩემმა და დედაჩემმა ორივემ დაამთავრეს ეს დედაჩემ გონი არც დაამთავრა ბოლომდე. იმიტომ რომ უკვე პატარა ბავშვი წავიდა და უკვე სწავლამდე აღარ იყო და მამაჩემმა სხვა ერთი პარტიული საგმარისია ოჯახში და შენ შვილები გაზარდეო და დაიბადა ჩემი პირველი და დაახლოებით ასე 23 წელს ის იმას მოიქორწინეს 23 წელს 24 წელს დაიბადა ჩემი უფროსი და რომელიც ცოტა ხანში კონტრუშით კონტრუშა ქვეიმ დაავადებას გარდაიცვალა. იმიტომ რომ მაშინ ეს კონტრუშა იყო თითქმის მოურჩენელი სენი ძალიან ისეთი იყო. ისეთ საინტერესო როგორ გახდა ალბათ რომ ჭამდა იმას რა ქვია ვარსო ჭამდა. ნავატყოფარი ბიჭი მოვიდა და უთხრა მომეცე ვარსლი არ მოგცემ წაართო დაიწყო ჭამა და ეს ჩემიდან ძალიან ჯანიანი ყოფილა და ამიტომ ძალიან ნიჭიერი ბავშვი იყო მიხვდეთ პატარა. წაართო იმას და დაამთავრა ვარშლის ჭამა და ალბათ გახდა და მოკვდა. მამაჩემი თავის თავში დაჯერებული კაცი იყო და როცა ორსულად იყო დედა ყველა მეგობრებს ეუბნებოდა რომ მე აუშევად ბიჭი მეყოლება, მე როგორ მე და ბიჭი არ მეყოლოს და უცებ რომ დაიბადა გოგო, მამაჩემ ძალიან ეწყინა როგორ სამას დედაჩემი. ისე ძალიან თბილი და კარგი ადამიანი იყო, მაგრამ იმდენად რა არელოდა ამას რომ დედაჩემმა თქვა რომ სამატყოფოში მოსვლას არ უნდა დაუკასო, ისე მაწყენინაო და მაგრამ ისე შეუყვარდა ეს გოგო, რომ ეს გოგო რომ ეს ჩემი და რომ გარდაიცვალა. დედაჩემი მეყვებოდა, მე მეგონა რომ მოკვდებოდა. ერთი თვე მე მგონი არაფერი არ უჭამია, მარტო წყალს ვავდო. ისე იყო გამწერებული. და მეორე თორ მეორე ჩემი უფროსი ძმა რო დაიბადა. მაშინ
ვერცკი გაიგო იმის დაბადება, ხო ბიჭცელოდა ძალიან, უკვე ესე უყარდა ეს თავისი გოგო. და მოკლედ მერე ასე ტრაგიკულად ხო ის ჩემი ძმა რო დაიბადა, ის გოგო ცოცხალი იყო ჯერ. Ну, мере моглет. ძალიან განიცადა და ну, ძმა დამეკოდა. ეს იყო 27 წელში დაიბადა ჩემი ძმა. Да деда чем да майнс им гого сул мистирода пировшиц да деда чем скоро мело გადაцვიტე რო უნდა დაუბადო კიდე ერთი გოგო мама შენს რო ცოტა ის ხო და გადაцვიტე და დაიბადე მე გოგოს ნაცვლად ეს მოხდა 32 წელს ამასობაში რა ხდება ამასობაში мама ჩემი ამთავრებს იმას და პარალელურად მუშაობს უკვე თბილისის კომკავშირის ცენტრალურ კომიტეტში მიწვეული ეგ სამუშაოდ, როგორც ისეთი ძალიან აქტიური და ცოტა ხანში დამთავრების მერე პირდაპირ დაიწყო მუშაობა ცენტრალურ კომიტეტში, მამაჩემმა და 27 წელს აირჩიეს პირველ მდივნად, საქართველოს კომხევკაშირის პირველ მდივნად, სადაც იმუშავა 2 წელიწადი, 27 და 28 წელს. Ну, ყველგან არის ეს კომკავშირის ისტორიაში, ყველგან წელია, შეგიძლიათ ნახოთ შეამოწმოს ჩემი მონაპოლი. ხო. ამასობაში მოხდა კომკავშირის ყრილობა მოსკოვში. მთელი საბჭოთა კავშირის კომკავშირის ყრილობა. ხო და мама ჩემი აქედან გაგზავნილი იყო როგორც დეპუტატი, რა თქმა უნდა, მისი ყრილობის და იქ გამოვიდა ძალიან მაგარი სიტყვით мама ჩემი. Годни мецхре იყო თორავსტები კომკავშირის ყრილობა, თორავსტები. მეცხრე. გამოვიდა და იქაც მოკლედ ყოველას მოეწონა არნახულად ეს რომ მართლა ძალიან კარგი ორატორი იყო და ძალიან სწორნე კაცი იყო ძალიან. ხო და იმათა თქვეს რომ შენ უნდა გადმოხვიდე ჩვენთან სამშობლოში მოსკოვში. მოსკოვში ამ დროს იყო პარტიული ცენტრი და კომკავშირული ცენტრი, რომელსაც პარტიულსქვია და კომინტერნა და კომკავშირულსქვია და კიმ კომინტერნისას ეს ინტერნაციონალ კომუნისტი სადაც შედიოდნენ ყველა კომუნისტური პარტიების მსოფლიოს პოლიტიკური პარტიები შედიოდნენ ამ კომიტეტში ასევე კიმში კომუნისტიკი ინტერნაციონალ მალაჯოჟი კიმ იმაში შედიოდნენ ყველა კომკავშირელები რაც კი ქვეყნებში იყვნენ კომკავშირელები მაგათი ესე იგი სათავო ორგანიზაცია ითვლებოდა თუმცა კაპიტალისტურ ქვეყნებში და შეიძლება ისინი არ ცდებოდნენ ორივე ამ ორგანიზაციას ეძახდნენ შპიონურ ორგანიზაციებს, რომელიც რუსი კომუნისტები, ესე იგი ამითი ედებიან თელ მსოფლიოს, რომ ესე იგი ძირ გამომთხრელი სამუშაო ჩაატარონ ადგილობრივი სახელმწიფოების მიერ. და მართლაც ასე იყო, იმიტომ რომ მაშინ ყველას ჯეროდა, რომ მალე მოხდება ისეთი რევოლუცია კომუნისტური, რომ მთელი მსოფლიო გახდება კომუნისტური. და ამიტომ ესე იგი ну ეს ახლა ამის ანალიზური დაიწყოთ ძალიან შორსავად და мамаჩემი მიიწვიეს იქ და მიიღეს და мамаჩემი იყო იქ ამ კიმში იყო საორგანიზაციო იმისი ორგკომიტეტის თავმჯდომარე ორგკომიტეტის თავმჯდომარე ეს იგი ვისაც იმის გარდა რომ ну ეს საორგანიზაციო ხო წარმოუდგენია რომ ყველა ქვეყნებიდან მოდიან ეს საორგანიზაციო ძალიან დიდი მუშაობა იყო ეს ძალიან მაგარი პოსტი მისცეს მაგას ფაქტურად იმ დროისთვის ვინც პირველი კაცი იყო იმის გვარი იყო ჩემოდანობით ორავსდები იმისი ფაქტურად პირველ მოადგილეთ ითვლებოდა мамаჩემი კიმში ხო ხო და იმის გარდა რომ ესე იგი ამხელა დიდი სამშოი იყო ეს სალარო რომელიც კი იყო აი თელი ეს სალარო რომელსაც ალბათ აკეთებდა ფინანსირება სახელმწიფო რა თქმა უნდა იმიტომ რომ ეს იმისთვის სახელმწიფოსთვის იყო ეს შექმნილი ბოლაკერი და იმისი ესე იგი თელი ეს სალარო და ყველაფერი ყველაფერი იყო мамаჩემის განკარგულებაში. ამას რატო გიყვებით ახლა მივხვდები. ხო. მოკლედ ყველაფერი მიდიოდა ნორმალურად. ოჯახი ჩვენი გადავიდა საცხოვრებლად მოსკოვში, ბინამისეს ყველაფერი мамаჩემს უკვე. მანამდე ჩემი ძმა დაიბადა 27 წელი, мамаჩემი 28 წლამდე აქ იყო თბილისში. 27 ჩემი ძმა დაიბადა და მე ჯერ არ ვიყავი დაბადებული როდესაც გადავიდნენ იქ. კარგად იყო ყველაფერი და მოულოდნელად მოხდა დიდი უსიამოვნება გრიშა ჯავახიძესთვის. და როგორ მოხდა ეს? მიდის ერთი კაცი თბილისში მოსკოვში
და ხვდება მეორე კაცი. ესეთი კაცი იყო მამაჩემის მეგობარი და მეორე კაცი, რომელიც ისეც კინში მუშაობდა და მეორე სომეხი, რომელიც კინში მუშაობდა. მე კერმინდა სომხებზე ახლა რაღაცა ვთქვა, თუმცა კი, მაგრამ მაინც. ეს კაცი, ქართველი კაცი მოდის და სომეხი შეფდა ამ კაცს მოუყვა დედა, ამ ქართველს. და სომეხი ეუნება, კაცო, სახელები არ ვიცი ახლა. შენო ნორმალური ხარო კაცო, დედა მოგიკვდაო და იცინიო. რა გეცინებაო, დედა მოგიკვდაო. და ეს პასუხობს, რომ მეცინება კი არაო, დედა ჩემს ახლა რა გააცოცხლებს, მაგრამ მე გახარებული ვარ, რომ ისეთი ხალხი არსებობს, რომ დედამიწის ზურგზე, როგორც გრიშა ჯავახიძე. რა გაგიკეთა მაგისთანა გრიშა ჯავახიძემ, რო აქიბოდა. რაო და არ მქონდა მე ფული, რომ უნდა წავიდე ახლა დედა დავმარხო თბილისშიო და ფული არ მქონდა არაფერიო და მივედი გრიშასთან და უცხარი რომ გრიშა მას ესხებ ფული, შენი ხელფასიდან მას ესხებ ფული და მე რო წავიდე, იმან მითხრა რომ მე ვერ გასესხებ, იმიტომ რომ ახლა მე ფული არ მაქვს და ხელფასამდე მე ფული არ მაქვს. ვერ გასესხებ. მერე მეუთხარი კაცო, შენ ხომ უნდა მიიღოს ოდახანში ხელფასი, იმის ნახევარი, მომეცი მე ნახევარი და მერე ხელფას რომ მიიღებ, დადე იმაში სალაროდან მომეციო. გრიშამ არაფერ არ შეიძლება, რას ლაპარაკობო. მოკლედ ისე შევეხვეწეო და ეს სომეხი შეეხვეწე და რაო. რაო და მომცაო, წარმოიდგინე მომცაო ფული. ხო და ეს კაცი წავიდა მადარებლი თბილისში და ეს კაცი პირდაპირ წავიდა ცენტრალურ კომიტეტში, ამაში კიმში და დაწერა, რომ თქვენო ამ ჯავახიძეს რო აქებთო და რაღაც არნახული კომკავშირი და ასეთი ასეთი არისო, ისო სინამდვილეში ანიავებსო კომკავშირის ქონებასო. ეს წერილი რომ მიიღეს იქ ახლა ამაზე ხო რეაგირება უნდა მოხდეს. და დედა ჩემისგან, ახლა ეს ყველაფერი მე ვიცი დედა ჩემისგან. დედა ჩემი ყვება, რომ ასე ყვება მამაშენი. ვზიევა, რომ ჩემ კაბინეტში ვმუშაობო, ამ დროს შემოდის ოთხი კაცი ჩემოდანოვის თამადობით, აი თათო პროსის თამადობით შემოდიან და ეკითხება ჩემოდანო, რომელიც ძალიან ახლო ძმაკაცი გახდა ამასობაში მამაშენისო, ძალიან, ნუ მამაშენი საერთოდ სხვანაირი კაცი იყო, აი ყველას უყვარდა, აი გასაკვირი ამბავი რაღაცა ჰქონდა ესეთვისება. დედა ჩემი ამბობდა, ათი კაცი რო შეიკრიბებოდა ერთად სულ უცნობი ხალხიო, ნახევარ საათს ილაპარაკებდნენ და იმ ჯგუფის უფროსად უცებ გამოდიოდა მამაშინ, დაძალებით კი არა, ყველა იმაში რაღაც ისე გრძნობდნენ ძალას და ისე მიმზიდველი კაცი, რომ ყველას იმასთან უნდა და ესე იგი კარგი ურთიერთობა ჰქონოდა. და ეს ჩემოდანები ახლა მეგობარი იყო იმისი და მოვიდნენ და თქვენ მე ეკითხება ჩემოდანები მამაჩებს, გრიშა, შენ სალაროში წესრიგში გაყველაფერი? გასრა მამაჩემი, ესე იგი მიხვდა რომ ცუდად არის ძალიან საქმე. და უთხრა არა, ჩემ სალაროში მე არ ამაქვს კარგა საქმე. რატო არ ამაქვს კარგა საქმე? უნდა შევამოწმოთ, შევამოწმეთო. Ну, а чем я говорю, что мол, куда дедал, да, გავაკეთე დანაშაული, რომ იმას ესე იგი, ვას ესხებული, ჩემი ხელფასამდე სანამ მივხედული. მე არიციო, რომ ისო ხელხლებელი არისო და შენ ჩაიდინე ასეთი, ასეთ მოკლედ, ასეთი დანაშაული. ვიციო. უთქე მამაჩას. აი, მაშინ შენ თვითონ ამ ორჩიო, შენ რა დანაშა, რა უნდა შენ გადაი, რა უნდა გიყოთ შენ ამისთან დანაშაულის შემო, რა უნდა გიყოთ შენ? მამაჩებს უთქია, ერთი თხოვნა მაქო, კიდე თხოვნა გაკაცო, ერთი თხოვნა მაქე, რაც გინდათ მე მომასაჭეთ, რაც გინდათ, ყველაფერზე ვარ თანახმა. ოღონ ეს გალანძღული და ყველაფერი ოღონ საქართველოში არ მოსახდება, დანაშვილი მოსახდება საქართველოში, ნუ გამგზავნეთ, იმიტომ რომ მე ვიყო ძალიან კარგი სახელი დავწერე და არ მინდა ახლა ძალიან დრო იქ ჩავიდე, უბრალოდ არ შემიძლია რაღაცა, გავიწეთე სანგერზე საძგები. Ну, კარგიო, ამაშიო გაგიწეთ სანგერზე და შენ მეტი ზღირსი არ ახარო, შენ იყავიო მაღაროს მუშაო და უნდა დარჩე მაღაროს მუშათი და გაგზავნეს მამაჩემი ურალში. ქალაქი კიზელი არის ასეთი ქალაქი პერმის ოლქში. ამ დროს დედაჩემი იყო ორსულად. და მე დავიბადე იქ, ამ კიზელში წავიდე და მუშად დაიწყო მუშაობა, მამაჩემი იგივე ზაბოვშიკით როგორც მუშაობდა ჭიათურაში, მუშად დაიწყო მუშაობა იქ. მაგრამ იმ დროს მამაჩემი უკვე პარტიის წევრი გახდა, რასაკვირველია ამ წლების მერე.
Moskovში სანამ მუშაობდა და არ გამოაგდეს პარტიიდან მამაჩემი. ესე იგი მისცეს უკანასკნელი გაფრთხილება, ნუ და ეს დანაშაულური იდეა იმუშავე იქ. მაგრამ მამაჩემს რა გააჩერებდა? იქაც გაშალა ძალიან აქტიური პარტიული ისინი, თანაც აი ჰქონდა მაგის უნარი და მაგის ის. Шно. Ну თქვენ დაიჯერებთ, არ დაიჯერებთ და ერთი წლის მერე მამაჩემი იყო იქაური რაიკომის პირველი მდივანი. იქ. მაშინ ისე არ უყურებდნენ როგორც ახლა, თორემ არ გაახარებდნენ საერთოდ, მაგრამ მართლა. აი ასეთნაირად დაამასობაში დავიბადე მე ეს 52 წელი. ახლა თუ არ აღვსდები, ზუსტად ვერ გეტყვით, ეს შეიძლება თქვენ შეამოწმოთ იმაში რაკია. საკუთებში მე მგონი 34 წელს 1935 წელს თუ არასდები იყო 17 ყრილობა პარტიის ყრილობა მოსკოვში და მამაჩემი როგორც ციკაური რაიკომის მდივანი იყო ამ ყრილობის დეპუტატი ჩავიდა მოსკოვში და იქ მოხდა იმისთვის საბედისწერო შეხვედრა ბერიასთან ბერია იმ დროს უკვე რა თქმა უნდა იყო საქართველოს კომპარტიის პირველი მდივანი, რომელმაც ძალიან დიდი მამაძახლური ენერგიით შეუძრა სტალინს, ძალიან შეუძრა სტალინს და თავისი წინამორბედები ვიციხდნენ იმათ ყველად გაუკეთა ესეთი რამეები, რომ დახსნილები იყვნენ ისინი ყველა და ბერია ესეთი მეთოდებით გაძრა ესე იგი პირველ ადგილზე. მანამდე იყო კგბ-ის გპ-ი ქვიოდა, მაგას ემისი უფროსი იყო ბერია. ახლა მინდა მაინც ორი სიტყვი თქვა. შეიძლება ეს თქვენთვის, ну, რაც არ იქნება საჭირო, ამოჭერით მე, ხო. უბრალოდ თქვენთვის საინტერესო. როგორ შეუძრა ბერია სტალინს? გასაკვირის საქმეა. სტალინი მიუწდომელი იყო იქ და ბერია ბაქოში მუშაობდა და ამობენ, რომ ინგლისის დაზერვასთან მართლა ჰქონია პერიოდში კავშირი ბერიას, როცა ბაქოში იყო. მაგრამ ისეთი მამაძაღლი იყო, რომ ესე იგი თავის კვალს ყოველთვის ფარავდა ძალიან მაგრად და მერე რო გადმოვიდა სამუშაოდ, აკ, ბერია. ყველა ის რაც კი ბინძური საქმე ქონდა, ის ყველაფერი მოწმეები არ დაუტოვებია მოკლედ. მაშინაც კგბ-ში მუშაობდა, კგბ-ში კი ნუ კგბ-ში მუშაობდა. და ბერია იყო მაშინ საქართველოს კგბ-ში მუშაობდა, კგბ-ში მუშაობდა, უკვე კარიერა გააკეთა პირველ ადგილზე მუშაობდა, აქ თუ პირველ თუ მეორე ადგილზე, ზუსტად ვერ გეტყვით მე თქვენ. ამ დროს ჩამოვიდა სტალინი თბილისში. მე მგონი ერთხელ თუ ორჯერ იყო სულ. რაც მე ვიცი. ჩამოვიდა თბილისში და სტალინი თქვენ თუ გახსოვთ, ნუ თქვენ არა თქვენ პარტიის ისტორიას არ სწავლობთ, ჩვენ დროს სწავლობდნენ ამას აუცილებლად უმაღლესებში და სკოლაშიც კი. სტალინი მუშაობდა რკინიგზის დეპოებში, დეპოში მუშაობდა, ესე იგი პარტიის ორგანიზატორი იყო, ესე იგი პროპაგანდისტი იყო სტალინი თავის დროზე, მეფის დროზე. და აქედან ახლა შესთავაზეს ამხანაგო სტალინი იქ მუშებს გაეხარდება თქვენი ჩას თქვენი მისვლა იქ და მიდით და გამოდით სიტყვით ყველაფერი იქით აქეთ და სტალინი დათანხმდა. მივიდა დეპოში სტალინი. ამასობაში იყვნენ იქ სხვადასხვა ორგანიზაციების წარმომადგენლები, მენშევიკები, ისინი, ისინი ყველა იქ იმუშავებდნენ. ჯერ კიდევ არ იყო მომსპარი ეს ყველაფერი, ეს 37 წელი ჯერ კიდევ წინ იყო. ამიტომ სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები კიდევ არ იყვნენ დაჭერილები და განადგურებულები იმ დროს, როცა სტალინი მივიდა იქ. ამიტომ იმ ფენებში, რომელიც მუშებში, ზოგი იყო ესერი, ზოგი იყო მენშევიკი, ზოგი იყო კიდევ რაღაცა, რა ვიცი მე და გააკეთეს როგორც ჩანს სტალინის საწინააღმდეგო პროპაგანდა, სანამ სტალინი მივიდა და სტალინი რომ მივიდა იქ და გამოვიდა სიტყვით, ვიღაცამ დაუსტვინა სტალინს. სტალინი მაგისთან რაღაცებს არ იყო შეჩვეული, რომ ვიღაცამ დაუსტვინა. და ამიტომ ძალიან მალე დაამთავრა თავისი გამოსვლა, ძალიან განაცხადებული წამოსულა აქ და იმ წუთში შეკრიბა, ესე იგი, აქტივი, აქტივი პარტიის აქტივი, რომ და გამოვიდა სიტყვით და თქვა, რა ზგავს ეს, რა ზგავს ეს. მე მივდივარ, გამოვდივარ დეპოში, და მე მისტვენენ ესე იგი, რა დონეზე გახლავთ თქვენო პარტიული მუშაობა დახენებული ესო, ეს. ეს ხო ჩანს, რომ ვაფშე პარტიული მუშაობა ფაქტიურად ნულზეა დაყვანილი ესეთი რაღაცა. როგორ შეიძლება ჩვენო ამდენი ამოცანები ვარ, მაგისთან რაღაცა შეიძლებაო და
Nu, ăla gaisus ar ăla pierd. Eu ce pierd tărti țevri am tatpiris, gavă vidă, da? Am hanago stale, ce-am? Am mă ufhrit amasul, ier țar dau toi, tu mă gled, kpir de bit metcoin, kpir de bit ro ce-am ac, dava cesrigs. Dava mă gărăb, da? Ăla pierd icneba, ise rogur saci rua. Vinski damnașa vedea, vinski es ceaidina, is satana dot, ăsă egi miigheb, ăla pierd. Este rihiani situat, vine cu escație, escație cu berie. Mașin, GPU-s, uprosi. Nu, mere, Stalin mă pirvelat na ha escație, dar nu zare, și le băgați, se smară, și le ar smiacția cu rade, nu, are GPU-s uprosi, are magra. A se rot cu aro, ce na hlama suizam, ti ma suizam? Stalin smere ukit hian, tatfiri smere. Iscație roa se cargă trugamă vida, vinare escație, vinare. Iscațio, are GPU suprosiariu, activuri zalian comunistio, zalian magario, o să te asete. Beria matla e cu magari, dar am zborul te că ne va beura meșitoare. Iisă nici ere se pădă, magari se curatul na maga slapără. Stalins moeț o na escație. Te roțavi de Moscovși, ți-o ta hanși, miițui a ic, Moscovși. Gasați nu bătă procargatru, mă maxene rahteba, ic, itac, itac, itac. Hode, beria ce avide de măclet. Imi smere, še uzora Stalin si set najratru, Stalin ima ga skola persi, kola za upro, en to bodem, ak beri jes. No jes imi to vtkvi mez liriku, gdje se igi jako gadahova imi stu isro, beri ja mašin ukoje, iko, ho, imi smere beri ja mak daateri, ala tavi sakme je viso dero Stalin izgan koda magas, se igi magari zalijanok, hriz dađera, ragaca da, Gazura, gazura, da, Stalin iz Dahmari bit ratpovna, coda hanši, ak sakartveloši mohta gadarčeve bi ampirvelin divniz da, a irči iz Berija. Iz mohta uzda totme clande, sanam ik, da, u koj Berija da mama će mi šehte nertvan iz Moskovši, da, pirulat ga iz ne sertvan neki. Mama će mi Berija za an moj zon, ja sam bi zdrav. Hoda. Итхо шин сад мушоп, сайдан ча мохот. Ано тка ме урал шин мушоп. Адре мушоп, адре ут хадре мушоп. Но бери се каргат арицо да бери. Мито јас КГБ-с хазит ицо да адре хвала пер да еском кавширу и го мама че ми адре пирвели из дивани и под врахаца шелева ицо да гаго не бит мар кавширя нацново барако. Хода мео их мушоп ахло. И краген да окацо мео Маклија ганатлебули карге халки ганса го тврди мрецело башио. Шен рогурчат со мрецело би се. Хо, мама че мат која мило мрецело башио, вер кој го карга тоа. Парти ури хази тратка онда да карга тоа кој. Хо, да цамо ли, чем тан мило централур комитет, ши ми би ги хев филиси централур комитет, ши. Мама че мсут кја ара, ики се ти цот артули сак ме ари од Залјано. Ай машио, урал шио. Ме халз дав пирдиро, ме хвала персиг мовац е Сергеев да хвала перик нева карга, тоа се ги код Залјан. Зиме ситуација е до ме ситко ми вецу, ме онда и рабдин ме цели цади да арче гава ке то раз дав пиде ше вас руло. Берија ми сула, е се кола пери дедаче ми сганеси. Берија ми сула Сталин сам да утхуја, утхуја. Ме централу комитет ше, нам хана го Сталин, арам хав Сталин гарге, кадре ми се ти ај, санто до гена тле булио да. Ај, ерти Гриша Джавахидзиарио, ромели цадри ак-ак-ак мушов да ода, ахла уралши мушов са да, Минда и само го хано да арунда само слово да. Ше излеба од кој не азри рого рикнева, ше излеба цави хано ме исто само шо да. Сталин со тој ро, ту залиан кшир да ме мјара варсу ци нам да ге, биту ме са картуеликација да са картуелоши логина да ај хано, мјара варсу нам да ге, мери ше хто нам крило бак дзел да бода, ше хто нертман изда белија, му тхра мама чем сро. Ај рогорски крило ба дам тар да бао, Цахвал Уралшио, Чаабарев, Хвелапер, Схвакац Чаабарев, Шен Младгиле Чаабарев, Ам Хвелапер, Сошет, Нас, да? Само хвал Четан, Централ Комитет, Ши. Само шо от. Ну, ахло мама чем сравна, ето кое ту Сталин, у кое ам сакми скушија, да Сталин, у кое дастурија краца, да? Часу да мама чем им стаде, хвило би смере, тави сад, да ја деда чем си суткеро, Моем задео мале гадав дејор са схоребото, само шот гадав дејор тфилишио. Хода мартла цер тоши, твор тоши, и чаја бара сакме и векола переда, чаме уден тфилишио. Дајц го мушо, ба мама че ми гахта, мдивани имаше, сам, ну, име си винс, курирем смрецо лобас, горе централу комитет ше.
Ну, ავტორიტეტი დიდი ქონდა მამაშენს ყველაფერი, აი, ლები ახლა წაიწიან უკვე პოსტებზე იყვნენ მასე ის. ხო და დაიწყო მუშაობა, თავიდან ყველაფერი იყო კარგად. ნორმალურად. ბერია ძალიან მარკოფილი იყო თავისი ახალი თანამშრომლით. მაგრამ სამწუხაროდ მოახლოვდა ეს შაბნელი 37 წელი. დაიწყეს ხალხის ტოტალური დაჭერები. ამ დაჭერებში მოხდა რამდენიმე მამაჩემის ძალიან კარგი მეგობარი, რომ მამაჩემა კარგად იცოდა, რომ ის არც არავისი აგენტი არ იყო და არც ხალხის მტერი არ იყო, არაფერი არ იყო, ზოგიერთი იყო და მაგისი ახლო მეგობრები. და უთხრა ბერიას, ლავრენტი, რასაკეთებ, ვის იჭერ, შეიძლება ამ ხალხის დაჭერა. ისინი შეძლებდნენ, ჩემზე კაი კომუნისტები არიან ისინი. კარგის მეტი არაფერი გაუკეთებიათ. რატო დაიჭირე ეს? ბერიას არ მოეწონა ეს, უთხრა გრიშა, მე შენ მრეწველობა ჩაგაბარე და მრეწველობას მიხედე. ეს პარტიული ესენი რაღაცა საორგანიზო საკითხები და რაკები და მანდატური ესენი რაღაცა შენ არ გეხება. მე ასე ვთვლი, შენ ასე ვთვლიო, მაგრამ მამაჩემი თავის თავს მაშინ მიუხედავად ის პირველი კაცი იყო. არ უხრი და ახლა რო აი რომ პირველი რო დაჯდება და ბოდიში და ყველა რო ნებისმიერ ბრძანებას მაშინ ეგრე არ იყო. ყოველ შემთხვევაში იმ ეტაპზე როცა ბერიამ დაიწყო ეს ჩისტკები, თორემ ბერიამ ათასობით ხალხი რომ დახვრიტა, მაშინ რასაც იტყო და ინტუიციი ყველა თანახმა იყო. მამაჩემი გაუძალიანდა და უთხრა, რომ შენო ძალიან არასწორად იქცევი, თუ არ გამოუშვებ მაგ ხალხს, შენო მე იძულებული ვიქნები სტალინს მივწერო, რომ შენ ბროდად იყენებ შენ ადგილს და კარ კომუნისტებს იჭერო. იმან უთხრა, გრიშა, მე შენი უფროსი ვარო და გაფრთხილებო. თუ შენ სტალინს წერის მისცერ, მაშინ შენთვის ეს ნაყოფს არ გამოიკებს ეს წერილი. არ გირჩევ რომ დაწერ. არ დავწერ თუ გამოუშვებ. არ გამოუშვებ და წერილსაც შენ არ დაწერ. არა დავწერ. და დაწერა მამაჩემმა წერილი სტალინის სახელზე. და ისეთი მეამიტი იყო, რომ ეს წერილი ჩააგდო ფოსტის ხუთში. იმ დღესვე, რა თქმა უნდა, ფოსტის ხუთიდან ეს წერილი ამოიღეს, მიუტანეს ბერიას. ბერიამ წაიკითხა, გაბრაზდა, რა თქმა უნდა, პარაკია ხო, ისე წარმოდგენა მაქვე. და უცებ კი არ უთხრა, მოიცადა ერთი ორი კვირა და მერე გამოიძახა მამაჩემი და უთხრა, რომ გრიშა, მე შენ ხო გაგაფრთხილე, რომ არ მიცერო სტალინის წერილი. მისცერეო, მივწერეო. რატო მისცერეო? იმიტომ რომ შენ ეს ხალხი არ გამოუშვია. ახალ ერთხელ გაბადია თანასო, მაგრამ თუ შენ კიდევ ამას გაგირძელებ, მერე შენ თავს დაემდებ. გამოუშვი და არ გავაგზელებ. გამოუშვი ის ხალხი. ხო იცი რომ არ არიან ისინი ხალხის მტრები. შენი საქმე არ არის გაჩერდილი. და ამ საწყალმა მამაჩემმა მეორე წერილები დაწერა. იმ მეორე წერილის მერე სანამ დაიჭერდა მამაჩემს ცენტრალურ კომიტეტში, ხო იყო? ცენტრალურ კომიტეტში დატოვეს, მაგრამ გადაიყვანეს რაიკომის მდივნად, პლუს ორი საქმე, ორ სკანზე დასვეს, ტყიბულში რაიკომის მდივნად. და ეს მეორე წერილის მერე მოხდა ყველაფერი და მოკლედ ცოტა ხანში იმის მერე იქ იმუშავა რაიკომის მდივნად, მერე ცენტრალურ კომიტეტად გამოიყვანა ბერიამ, თქვა რომ ამ ხანდაკ ჯავახიძეს უჭირს ცენტრალურ კომიტეტში მუშაობა, რაიკომის მდივნად მუშაობა. მივცეთ საშუალება მოაწესრიგოს ყველაფერი ტყიბულში და მერე დავაბრუნებთ და აქ გამოიყვანა საერთო კომიტეტი. და დაჭერის წინ იქ რო არის ტყიბულ ნახშირის ტრესტი, რო არის ტყიბულში, იმის მართველად დანიშნეს დაპატიმრების წინ აქ აქ წერია. ცოტა ხნია რაღაც ერთი თვე იყო, ორი თვე იყო და რის მერე დააპატიმრეს მამაჩემი და რა მოასწრო მამაჩემმა მანამდე? მამაჩემმა მოასწრო მანამდე, გზაზე რომ მივდივართ მე თქვენ გიამბეთ, რომ ნუ თავის კუთხისთვის უნდა და კარგი რამე გაეკეთებინა ძალიან და მამაჩემი თვლიდა, რომ რაჭას, მაშინ რაჭაში, აქედან ტყიბულიდან მარტო ისეთი ცუდი გზა იყო, ურემსაც გაუჭირდა და ბევრი დაჰქონდათ ზურგით კურტნი და რა ვიცი დაჰქონდათ ეს ყველაფერი, გზა არ იყო, ტყიბულიდან ნიკოსმინდა და რაჭამდე გზა არ იყო. ერთადერთი გზა რაჭასთან, რაჭა რო უერთდებოდა და სხვა საქართველოს, ეს იყო ეგრე წოდებული გაჭრილი გზა, რომ მიდის იქიდან ამბროლაურიდან რო მიდის და ჩადის, მიყვება რიონს.
და ჩადის ქუთაისში. მარტო ის გზა იყო. არც ცხინვალის გზა მაშინ არ არსებობდა. ცხინვალის გზა ბოლო წლებში გაკეთდა. ეს ახალი გზა არის სულ. რო პირდაპირ შეიძლებოდა თქვი, რას დავდიოდი ჩვენ. თქვენ ხო დადიოდით ცხინვალის გზა? ჩვენ არ მოსწრებდა. აი, თქვენ არ მოსწრებდა. ეს ახალი გზა იყო შედარებით, ყველაზე მოკლე გზა ის იყო, რა თქმა უნდა, ცხინვალი. ლამაზი კარგი გზა არის ძალიან. ხო. ხო და მამაჩემის დიდი ინიციატივი, დიდი მონდომები დაიწყეს სასრაფოდ ამ გზის გაყვანა და მოასწრო, სანამ დააპატიმრეს მამაჩემი. მოასწრო ამ გზის გაყვანა. ანუ ტყებულიდან ნაკერალა, ხო. იქით რა, ნუ იქით კიდე უკვე გზა იყო, იქით კიდე უკვე არ იყო პრობლემა. პრობლემა იყო აი ნაკერალაზე გადაასვლა. აი ეს მოასწრო მამაჩემმა და დააპატიმრა, ესე იგი, ბერიამ დააპატიმრა. და იქ საინტერესო რამე მოხდა სხვათა შორის, ესეც დედაჩემის მონაყოლით ვიცინე, რომ ნუ დააყაჩაღეს ჩვენი ბინა ტრიბულში, როგორც ჩანს კაგებებმა, იმან გეპრიუმ დააყაჩაღეს. ანუ ოჯახიც იქ იყო, ანუ თქვენ? ხო, ჩვენ იქ ცხოვრობ. ჩვენ უარ ადგილზე ცხოვრობდით. თბილისშიც ჰქონდა ჩვენ ბინა და ტრიბულშიც ჰქონდა ჩვენ ბინა. თბილისში ბინა მუდმივი საცხოვრებელი იყო, მაგრამ ვინაიდან მამა გადაიყვანეს, ყველა ფიქრობდა, რომ ეს დროებით იქნებოდა. ნუ იქ მისე გამოუყვეს ბინა, ახლა ხო დაიწყებდა ყოველ დღე, როგორც ახლა დადიან ზოგიერთები, იმაში ქუთაისში რო დადიან ეს პარლამენტის ხტომაზე. ძირითადად ჩვენ იქ ვიყავით. ცხოვრობდი იმ პერიოდში, ბოლო პერიოდში ცხოვრობდი ტრიბულში. ხო და მოკლედ, დაპატიმრების დღეს დედაჩემი იყვება, რომ გამოვიდიო მეო იმაში. ვაცილებდი მამაშენს, რომ კრებაზე მიდიოდა, რაღაცა კრება უნდა, მუშების დიდი შეკრება უნდა ყოფილიყო. და მამაშენი არ იყო კარხასიაძე, გრძნობდა, რომ ესე იგი უპირებდა ის მამაძახლის დაპატიმრებას და გამოვიდით ეზოშიო და შენ იყავიო, შენ იყავი მაშინ, ხუთი წლის ვიყავი მე. მაგარი მაღალი კიბე იყო, ორ თუ სამსართულიანი სახლი იყო ეზოში, იმასე მიყურდებული და შენო ახვედი სულ ზევით ამ კიბეზე. მე რო დავინახე, კიდევ გული გამისკდა, ვიფიქრე ჩამოვარდები, მოკლები და თითმის ყვირილი მინდოდა, მეტი ხე იმან მითხება მაშინ, რომ გაჩერდი, გაჩერდი, ხმა არ მოიყო, რატო გიყვებით ახლა. ხო, ხო და? მამაშენა თქვა რუსულად მითხრა, ნუ დედა რუსი მყავდა, მე ოჯახში რუსულად ლაპარაკობდი. ჩამოდიო, ჩამოდიო, ძირსო რაღაცა ყურში უნდა გითხრა და შენც ხო ნელა ჩამოდი, ნელა ჩამოდი. ჩამოხვედი შენ ნელაო და აგიყვანა ხელში და თქვა გითხრაო, შენ ხარ გინდა რომ მე და დედა მოუკვდეთო, რომ ცოცხლები აღარ ვიყოთო, ვარ მინდა შენ უთხარიო და აი შენ თუ კიდევ ახალ ჩამოვარდები და მოვდები, ჩვენც მოვდებითო. ამიტომ სიტყვა მომეცი, რომ ამას აღარ გააკეთებ. და შენცო თქვი, ხო, мама გაძლევ სიტყვას, რომ ასე აღარ აღარავალ ამ კიბეზე არასდროს. მოჩა ლაპარაკიო და ახლა უნდა რომ გადასცეს ხელში აყვადილი ყავხარა და უნდა რომ დედას გადასცეს, თავის სულს გადასცეს. შენო ჩაებრუკე ისერზეო და არ არაზრებს საშუალებას რომ დედას. Ну, ერთხელ ორჯერ, სამჯერ ბოლოს ისედაც ცუთხასიაძე იყო ბაბაშენიო და გითხრა კაცო თავი დამანები, რა შვები, რატო არ მასაშვები და შენო კიდო ჩაებღუჭე და თქვი რომ თქვი კი არა დაიწყო ისტერიული პირილიო. ისტერიული პირილი და თქვი უთხარიო მამას, მამა, არ წახვიდე. თუ არა მე ვიცი რომ შენ აღარ დაბრუნდები. ეს წარმოდგენია კაცო. ხოდა ის კიდე უფრო ცუთხასიაძე დადგა მამაშენი ისე ძალიან კაცრათო მოიმო განთავისო გაინთავისო თავისთავიო მომცა მე ხელშიო და შენო ტირი ხელებს ფეხებს აბაკუნებო არ დაბრუნდები არ დაბრუნდები კივიო იქით აკეთე ეს იყო და ეს წავიდა და ახერ დაბრუნდები აი ასეთი წინად გრძნობა მე სხვათაშორის ახლაც მაგ წინა გრძნობა რაღაცები ძალიან ამაგენ რო ექსტრასენსები ხო არიან, მე მაგ მაგისი ისეთი რა ქვია თვისება. Ну ძალიან გვიან გავიგე, მე მაგისი არ მჯეროდა სულ, მე გონა რა ეს თვილებია, მაგრამ ახლა მე წყალს ვეძებ სპეციალური იმის, მოწყვე გაძვილა თვეძებ წყალს რამეს და დავარწმუნდი რომ ეს მართლა არსებობს.
მოგეთ ასე მამაჩენი ასე დააპატებდეს, მერე ხმა გავარდა რომ ხო ამაზე არ დამთავრდა ეს საქმე. ღამე დედაჩემი მიყვება, ღამეო, ღამის 2 საათზე შემოვარდენო ჩვენთან ეს ობისკი. მანამდე დაგვახაშახეს. რაღაცა საბუთებს ეძებდნენ, რომ ვითომ ქურდები იყვნენ. და ახლა უკვე ოფიციალურად მოვიდა ეს გპუ-ს ხალხი. შუა ღამის გადაცილებულს. და დაისხეს ყველაფრის ეს. რა გინდა თუ რა გინდა, შეიძლება საქმე არ არისო. იქ ქართველებიც იყვნენ, რუსებიცო ეს რამდენიმე კაცში. ამ ორგანოს მუშაკები, ორგანოს მუშაკები იყვნენო და უფროსი რუსი იყო. ამ დროს დარეკა ტელეფონმოა. დარეკა ტელეფონმოა და მე გამეხარდა, ვიფიქრებ, რომ უკვე ადგილს აღარ პოულობდიო, რომ სანამ მოვიდოდი, მანამდე ხელამდე რო არ დაბრუნდა გრიშა, რატო არ უნდა ასე დიდი ხანი არ უნდა ყოფილიყო კრებაზეო და ვიფიქრე და ამან მითხრა ნისმესთან. უსვათ ნისმესთან. მოვიდა და აიღო ხურმელიდან და იმ ფუში გაიჭიმნა და ვაუ, ამას ვიტყვი რუსულად. ლავრენტი პავლოვიჩ, ваше приказание выполнено. Чавахидзе арестован. Мы находимся на его квартире и производим обыск. Понятно, завтра утренним поездом мы его отправим в Тбилиси. Акидан дедачема гайгору, мамачами ари дапатим рыбули. Да дилазе уда гагзану. Специалური ვაგონი იყო და პატიმრებისთვის ესეთი. Ერთი ის რეშოთკი არი და ის იმ ვაგონი. და მე დედაჩემს უკვე უთხრეს, რომ სხვა უთხრეს ვიღაცებმა, იქ ძალიან кай სახელი ჰქონდა. ახლა გეტყვით რა საიდან ვიცი მამაჩემს ტრიბულში ძალიან кай სახელი ჰქონდა. რომ დილაზე მიუყვანიათ მამაჩემს ადგილზე და როჯდებოდა იმაზე, რა ქვია. ვაგო როსვავდნენ ამ პატიმრების ვაგონში. ვერისნის ადგილობრივი მამაჩემი. ისეთი ნაცემი იყო, რომ ისეთ გასივებული ჰქონდა. ვერისნის, მაგრამ მიხვდნენ, რომ მამაჩემი იყო ერთი. სათვალეს ატარებდა მამაჩემი და როგორ ჩანს ისე ჩაარდღეს ამ სათვალეში ეს მუშტი, რომ აი ეს ადგილები გაჭრილი იყო რა. სუშებით იყო გაჭრილი ასე და თქვენს ალბათ გრიშა იყო ეს ოდა. ასეთნაირად დამთავრდა მამაჩემის მოღვაწეობა აქ და პატიმრებ და სანამ დააპატიმრებდნენ მოკლედ. და საიდან ვიცი რომ მამაჩემს кай სახელი ჰქონდა ტრიბულში და ის მე ხო მე ბებიაჩემთან ცხოვრობდი ხანდახან ვიყვებოდი ვიღაცას ტრიბულამდე და უკან და ეკითხებოდი ხშირა დაინახავდი რომ მე გარეგნულ თამაშს საკმაოდ кай შესახედი ბავშვი ვიყავი და უი ეს кай პატარა ბიჭი ვისია ვისია ეს ბიჭი და ეს ბიჭი ხო იცი თუ გრიშა რო იყო კრაიტოვის დივანი ის როგორ არა როგორ ეს ბიშვილი არისო და მოვიდოდე ბიჭო ხელს გადაписვიდე თავზე რაღაცას მაკოცებდე რა მამახავდა ბიჭო რა მამახავდა მე მომდები ნახოს მახსოვს ეს ყველაფერი და აკეთ იმის მერე ტრიბულში სანამ ესე კიდო ის ხალხი არ წავიდა ბევრი დრო გავიდა ხო იმის მერე ტრიბულში ყოველთვის რო გაიგებდი და ტრიბულში რამდენიმე ჯავახიძე მუშაობდა იქ არა მარტო ნიკორც მინდელი ჯავახიძეები სხვების სხვა სოფლებიდან იმერეთიდან იყვნენ კიდო ჯავახიძეები ახლაც ვიცნობ რამდენიმეს ხო და იმათ ადგილობრივი ხალხი იმ ჯავახიძეებს ძალიან კარგად ექცეოდა ესე იგი გასაგებია რომ არავის არის ხალხის მტერი და რაღაცა მამაჩემი რო არისო ეს ამ მომენტაზე